ირაკლის კვირაბლის მონაცემებით საქართველოს კორონავირუსის ინფიცირების 1928 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, შედეგად ინფიცირების ჯამური რაოდენობა 28431-ია. ამ დროისთვის COVID-19-ისგან 10767 საქართველოს მოქალაქე არის გამოჯანმრთელებული. დღეს ანუ კვირად დღის მდგომარეობით გარდაცვლილთა რაოდენობა 2100-მდე გაიზარდა. ამ ეტაპზე каранტინში 4112 საქართველოს მოქალაქე იმყოფება. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 3766-ია. COVID ფორმატის სასტუმროებში 2268 პაციენტი მკურნალობს. რეგიონის ქვეყნებსაც ბარემ გადავხედოთ. ვითარება შემდეგი არის: რუსეთში ყოველდღიური ახალი შემთხვევების და ინფიცირების ნამატი 16710-ია. Ინფიცირების ჯამური შემთხვევები რუსეთის ფედერაციაში 1,000,000-ს გადასცა. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 1,000,000-ია. გარდაცვლილია რუსეთის 26,050 მოქალაქე. გარდაცვლილთა რაოდენობა ბოლო 24 საათში 229 ფიქსირდება. უკრაინაში დღიური ნამატი 6,098. ჯამურად ეს არის 353,000 უკრაინის მოქალაქე. გამოჯანმრთელებულია 151,000, გარდაცვლილია 6,391. ხოლო ბოლო 24 საათში უკრაინამ დააფიქსირა 102 ადამიანის გარდაცვალება COVID-19. რა ხდება თურქეთში, სადაც დღიური შემთხვევების რაოდენობა 2091-ია. ინფიცირების ჯამური მაჩვენებელი გახლავთ 359,000 და გამოჯანმრთელებულია თურქეთის 313,000 მოქალაქე. ჯამურად გარდაცვლილია თურქეთში 9,727 ადამიანი და ბოლო 24 საათში თურქეთმა 71 მოქალაქის გარდაცვალების შესახებ განაცხადა COVID-19-ისგან. სომხეთში 2314, მხოლოდ ბოლო ერთ დღეღამეში ინფიცირებულთა რაოდენობა, ეს ჯამური მაჩვენებლის 77,837-ია და გამოჯანმრთელებულია თითქმის 51,000 სომხეთის მოქალაქე. გარდაცვლილთა რაოდენობამ 1,180 შეადგინა და მხოლოდ ბოლო 24 საათში სომხეთმა COVID-19-ის გამო 23 ადამიანის გარდაცვალება დააფიქსირა. აზერბაიჯანში დღიური ნამატი 956-ია, ინფიცირების ჯამური შემთხვევები თითქმის 50,000, გამოჯანმრთელებულია 41,269 აზერბაიჯანის მოქალაქე და გარდაცვლილთა რაოდენობა 671-ია. მხოლოდ ბოლო 24 საათში აზერბაიჯანმა დააფიქსირა 7 ადამიანის გარდაცვალება. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. ევროკავშირის გადაწყვეტილებით მათ სია განაახლეს: სამი ქვეყანა, საქართველო, კანადა და ტუნისი აღარ იქნებიან იმ ქვეყნების შემონათვალში, რომლებიც ეგრეთ წოდებული უსაფრთხო ქვეყნების სტატუს ატარებდნენ. ამ ცვლილებების მიზეზი აღნიშნულ ქვეყნებში კორონავირუსის გაზრდილი შემთხვევებია. ამ ქვეყნების მოქალაქეები ვერ ისარგებლებენ იმავე გამონაკლისებით, რომელიც მათზე ადრევე ვრცელდებოდა. ამასთან, დამაკმაყოფილებელი ეპიდემიოლოგიური სიტუაციის საფუძველზე ევროსაბჭოს გადაწყვეტილებით მოგზაურობასთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვები აღარ ეხებათ და შესაბამისად უსაფრთხო ქვეყნების ჩამონათვალში შედიან ავსტრალია, იაპონია, ახალი ზელანდია, რუანდა, სინგაპური, სამხრეთ კორეა, ტაილანდი, ჩინეთი და ურუგვაი. COVID ვითარებაზე საქართველოში მშრალი სტატისტიკა მოგახსენეთ. არჩევნებამდე არასრული ერთი კვირით ადრე ვითარება საკმაოდ მძიმეა. ოფიციალური სტატისტიკა არსებული ყოველდღიური ტესტირების საფუძველზე და ტესტირება, რასაც დღეში ვატარებთ, 10,000-მდეა ყოველდღიურად. ყავს დაახლოებით 2,000-მდე ინფიცირებულის ნამატი ყოველდღიურად. აქ ერთ-ერთი ალბათ უფრო სწორად კარგი ამბავი ის არის, რომ SDS-ის დასკვნით მათი უმრავლესობა არის მსუბუქად ინფიცირებული SARS-CoV-2-დან გამომდინარე და შესაბამისად მათ აღინიშნებათ დაავადება COVID-19 სახით, ანუ არ არიან COVID-ის მძიმე ფორმით დაინფიცირებულნი. დაახლოებით 500 პაციენტი საქართველოში ითვლება მედიკოსების ენით მძიმე ავადმყოფებად, თუმცა აქაც ღირს აღნიშნავთ სამედიცინო ტერმინოლოგიის სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ მძიმე არ ნიშნავს ამ კონკრეტულ შემთხვევაში კრიტიკულს, და კრიტიკულ ვითარებაში კი ექიმებს მიაჩნიათ, რომ არის დაახლოებით 200-მდე პაციენტი საქართველოში და მათგან დაახლოებით 100 ხელოვნურ სასუნთქ აპარატზე და შესაბამის სამედიცინო ინფრასტრუქტურაზეა მიერთებული და სწორედ ამ საშუალებებით კურნალობს. უშინდელი კარგი ამბებიდან გახლავთ ის COVID ვითარებიდან გამომდინარე, რომ 600-ზე მეტი პაციენტი უკვე გამოჯამთელდა
და დატოვა როგორც COVID ცენტრები, ასევე COVID სასტუმროები და COVID სასტუმროები და ამ 600-დან დიდი ნაწილი ასევე სახლზე მომკურნალენი გახდნენ. სამწუხაროდ უმძიმესი ამბავია გუშინდელი კიდევ 8 საქართველოს მოქალაქის გარდაცვალება, რაც ნიშნავს ჩვენ სამძიმარს, მათი ახლობლების, ნათესავების და ოჯახის წევრების მიმართ. სამწუხაროდ საქართველოში COVID გარდაცვლილთა სტატისტიკა გადასცა 200 ადამიანს. Da, ყველაზე სამწუხარო ის გახლავთ, რომ ვირუსის ეს უმძიმესი ახალი ფორმა შეიწირავს ჩვენ და სამწუხაროდ კიდევ ბევრ მოქალაქეს და მე ყველას ჯანმრთელობას გისურვებ, სიფრთხილეს და წესების დაცვის უნარებს პირველ რიგში, რომელიც არ არის ეს წესები რთულად დასაცველი. დაარცხვარა თუ არ ჩავთვლით ჩვენს გამორჩეულ ქართულ გენსაცეპარება და საკმაოდ აგრესიულადაც კორონავირუსი და ამარცხებს აგერ 201 გარდაცვლილი საქართველოს მოქალაქე ნამდვილად არ არის ცოტა. იმედი ამასობაში წყობრი და გამართული მედიკამენტის შემოგვესწრება მანამდე კი აუცილებლად თავს გაუთხრებით. მიუხედავად ჯანმოს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის პოზიციისა, შეერთებული შტატების სურსათის და წამლის ადმინისტრაციამ, ეს FDA-ია, რომელიც ამოწმებს მეგობრებო preparatele sunt Americii și Ertebul Statepsi. Preparatele Remdesivir, coronavirus, Dava de Bulta, Samkurnal, Damtkice Bulia, am preparatele Gamokanema, Nebedartulia, Zrdasrul Epsim, Holod, dar tormete, tormete, cel zemot asakis pacientem și romoteț, onat minimum ormoții kilogramia. Es tada stura de informația, iradat amutrebam gaurcela, nu, Ertebul Statepsi, sursat, sedat, amris. Administrațiam, ეს oficialul webgurze hteba, dar s-a nici naviarul, tormet sau scoemot baușeb și romlevit, ormot kilogram zena klepsiconian, medicamente se efectia nova ze, ce giro bitas cu nara rista, amaze, tausica, epseptia ei, da, isinia se vea schadeben, taviat oficialul organ schadeba și rom coronavirus, timpisire boli paciente, vis preparate, cum curna obaz, holod, samit sino date se boli bași și zleben, remdesiviri, anu igive, Viclari, ეს არის პირველი მედიკამენტი, რომელიც შეერთებული შტატების სურსათისა და წამლის ადმინისტრაციამ COVID-19-ის მკურნალობისთვის ოფიციალურად დაამტკიცა. რაც შეეხება ვაქცინას და კორონაზე საწინააღმდეგო წამალზე მუშაობას, მასზე მცირედი დაპაუზების შემდეგ მუშაობა განაახლეს AstraZeneca-მ და Johnson & Johnson-მაც. New York Times-ი და Wall Street Journal-ი ერთხმად გადმოსცემენ სიახლეებს, რომ ორკვირიანი პაუზები ამოწურულია და პროცესი გრძელდება, სამიცინო ვაქცინის თუ წამლის მოლოდინი იმდენად დიდია, რომ ამას ვერ მოერევა. მათ შორის ვერც ისეთი გიგანტი კომპანიები, როგორიც არის AstraZeneca და Johnson & Johnson-ი, ისე გარდა ყველაფრისა, ახლა ყველაზე ახლოს ვაქცინის ეფექტურობის დადასტურებამდე, კვლევების მიხედვით კიდევ ორი კომპანიაა, ეს არის Pfizer-ი და Moderna, და მოკლედ დაიმახსოვრეთ, ეს ოთხი კომპანია დღეს მსოფლიო მედიის ავანგარდში, ვისგანაც COVID ხსნას ელიან, ეს არის AstraZeneca, Pfizer-ი, Moderna და Johnson & Johnson. ცირედი გადახვევა მინდა აქვე გავაკეთო ჩვენი რეგიონიდან, თუმცა არც ისე შორს, კაცმა რომ თქვას, ბევრი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტისთვის უზბეკეთი მოიაზრება იმ გეოგრაფიულ სივრცეში, მაინც რომელიც საქართველო ფარავს, მოკლედ უზბეკეთის პრეზიდენტი მირზოევი საკმაოდ ამბიციურ ახალ პროექტს იწყებს, რომელიც უზბეკეთის ექსპორტის მხარდაჭერას ითვალისწინებს და ეს ამბავი დააინტერესებს საქართველოს მთავრობის ეკონომიკურ გუნდს, რომელიც აანონსებს ახალ მხარდაჭერ ღონისძიებებს ბიზნესისთვის. მიმდინარე და 2021 წელს უზბეკეთში იქნება სპეციალური ფონდი, სადაც საწყის ეტაპზე 100 მილიონ დოლარს ჩარიცხავს სახელმწიფო და ეს ფონდი ექსპორტიორებს დაუფინანსებს, შეიძლება ითქვას, უფრო დაუკომპენსირებს იმ საკრედიტო ვალდებულებების 50%-ს, რომელიც კომერციულმა ბანკებმა გასცეს კომპანიაზე. ეს შეიძლება იყოს საბრუნავი, ანუ საოპერაციო თანხებიც მათ შორის, ანუ რაც იდეაში არ არის ბმაში კომერციული ბანკების მიერ დაწესებულ საპროცენტო განაკვეთთან და სესხის მოცულობასთან და ჩვენი საკრედიტო საგარანტიო სქემის მსგავსიც იმუშავებს, ანუ სახელმწიფო ფონდი იქნება გარკვეულწილად თავდები იმ კომპანიებისა კომერციული ბანკებში სესხის ან საბრუნავი საშუალებების 50%-იან დაფინანსებაში. ამოდ ამბიციური განაცხადია, თუმცა აქ ფინანსური ზღვებია ცხადია, სესხი ან მოთხოვნილი თანხა არ უნდა აღემატებოდეს 8 მილიარდ უზბეკურ სუმის, ასე ქვია უზბეკურ ეროვნულ ვალუტას, 8 მილიარდი სუმი, ამხან აგებო კი არის დაახლოებით 772 000 დოლარი. ამ ფონდისთვის ფულს პრეზიდენტი მირზოევი და უზბეკეთის მთავრობა იღებს სხვა სახელმწიფო ფონდიდან,
ასევე აპირებენ შეაწუხონ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები და საფინანსო ინსტიტუტები. Სხვათშორის უზბეკეთის მაგალითზე ავტორიტეტული ანალიტიკური და საფინანსო ჯგუფი Renaissance Capital ამბობს, რომ ეს ქვეყანა, ანუ უზბეკეთი, იქნება ერთადერთი პოსტსაბჭოთა სივრცეში, რომელიც მიმდინარე COVID წელს პოზიტივში დარჩება და აჩვენებს ზრდას. Procent-ნახევარს, მაგრამ მაინც ზრდას 2020 წელს და ის მარტოა ამ ამბავში, ანუ უზბეკეთი. Რა შეეხება Renkapis, ანუ Renaissance Capitalის მონაცემებს 2021 წელს, აქ კი შეგვიძლია შედარებით თავაწეულები და ამაყნევი იყოთ ქართველები, ოღონდ ეს ახდეს. Rasa se chlam mogi cobi, dar agit tot. Oriata sus de artist, lispis mesota, kada čarbe bulad optimistori prognozim gonia, magram renka pia da gizia rept, da tan sakatolo se heba. Mogle, oriata sus de artist, Renaissance Capitalist, cina sa animona cena, bih post tapciu da si uceși, oda zemi da sakatolo se economica ga izdeba, a isi kneba artsmeti da naklebi e psinteli e timi atedi procenti. Rac, rogoz githarit, post tapciu da si uceși, Renaissance Capitalist gatlebit. Da imedia, COVID-ul უკან დაიხევს მაგ დროს და აღარც ომი იქნება რეგიონში, საქართველოს ეკონომიკა ზრდით აჯობებს უზბეკეთსაც და ტაჯიკეთსაც და ზემოდან ყაზახეთსაც მომღოლებული. Ანუ ქვეყნებს, რომელთა ზრდა 5%-ზე მეტია. Ეს კი ნიშნავს, რომ თუ არჩევნებს ჩავატარებ დონეზე, COVID ვითარება იქნება მართული და არა მიშვებული, როგორც ეს იყო ზაფხულში და რეგიონში არ იქნება ბათქაბუთკი, ან შეიძლება ამ სხვა საპირისპირო შედეგებიც ჰქონდეს. Renkapis აზრით, საქართველოს ეკონომიკას აქვს პოტენციალი, რომ გაიზარდოს სომხეთზე და აზერბაიჯანზე ერთად აღებულზე მეტად. Თუმცა, როგორც გითხარით, ამისთვის მინიმუმ სამი პირობა იქნება საჭირო, ანუ შიდა სტაბილურობა, რაც არჩევნებთან არის კავშირში, მეორე COVID ვითარების მართვა. Არავინ ასწორებს ჩვენ თავრობას, რომ საქართველოში გამოიგონონ COVID-ის ვაქცინა ან წამალი, თუმცა პირბადის დაარებაზე და COVID წესების დაცვის მკაცრი კონტროლი ზაფხულიდან მოყოლებული უფრო მკაცრადაც შეიძლებოდა და ამას გინდა შოლტი, გინდა მათრახი დაარქვით და ბოლოს მესამე ვითარება რეგიონში, მეტწილად კავკასიაში, თუ როგორ დაალაგდება ვარსკვლავებიც და რეგიონალური ამბიციებიც თურქეთიდან მოყოლებული, ვიდრე რუსეთის ფედერაციის ჩადვით. Რა შეეხება რეგიონში, ანუ კავკასიაში მიმდინარე ამბებს, არ შერჩერებულა საომარი ვითარებები ბოლო დღეების განმავლობაში, როგორც ხარები უწყებიან არც ერთი დღითაც არ შეჩერებულაო. ამერიკული ვოიაჟები აზერბაიჯანელი და სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრებისა იყო პროდუქტიულიო და იმედია ეს ყველაფერი შედეგობრივადაც აისახება და 5 საათის წინ აისახა კიდეც, თუ ჩავთვლით იმ ამბავს, რომ დონალდ ტრამპმა უკვე ოფიციალურად განაცხადა ზუსტად 5 საათის წინ, რომ იგი ულოცავს ნიკოლ პაშინიანს და ილჰამ ალიევს, რომ მათ შორის შედგა შეთანხმება და ცეცხლის შეწყვეტაზე. თუმცა მანამდე სომხეთის პრემიერ-მინისტრი აგრძელებდა კომუნიკაციას მსოფლიო ლიდერებთან, არაკლებს მედია გამოსვლებს ილჰამ ალიევიც, რომელიც თავს იწონებს საქართველოსთან არაჩვეულებრივი სტრატეგიული თანამშრომლობით. ტრადიციულად აგრესიულად მიმწოლია კონფლიქტის თემატიკაზე თურქეთის პოზიცია, ერდოგანი საკმაოდ მძიმედ გადაწყდა ემანუელ მაკრონსაც, რომელსაც სიტყვა არ შეარჩინა ისლამისტების განადგურების თემაზე, რაც მოჰყვა საფრანგეთის პირველი პირის განცხადებას საფრანგეთში განვითარებული ტრაგედიის ფონზე. ისე ალევი თითქმის ყოველდღიურად აცხადებს ახალი სოფლების დასახლებების აზერბაიჯანული იურისდიქციის მოქცევის ქვეშ. და რაიმე როგორც გადამტეხი, რომ არსებული ვითარება პოლიტიკური და დიპლომატიური კომუნიკაციის ჭრილში თუ კალაპოტში გადავიდეს, გუშინგლამდე არ ჩანდა. ხო, რო არ გამომჩეს, ილჰამ ალიევმა გადაწყვიტა ყველა სამხედრო მოსამსახურეს და იმ პირებს, ვინც ჩართულია საომარ ვითარებაში, საკრედიტო ვალდებულებებში, საუბარია მათ სამომხმარებლო სისხლებზე და ზედ დარიცხულ პროცენტებზე, სრულად გააუქმდეს ეს ვალდებულებები და მათი ანულირება მოხდეს. ასეთი რეკომენდაციით მიმართა აზერბაიჯანის პრეზიდენტმა და იქაურმა, ანუ აზერბაიჯანის ცენტრალურმა ბანკმა, საბანკო ასოციაციას. რა ძალა აქვს ალიევის რეკომენდაციას აზერბაიჯანში ბოლო 30 წელია? მე მგონი, ყველამ კარგად იცით და ცივი წყლის მიყოლება არ დაგჭირდება ტყავაზე ან ჩაიზე, რომელსაც ახლა მიირთმევთ და აგრძელებთ საქმიანი დილის სქერას. როგორც მოგახსენეთ, დონალდ ტრამპმა უკვე ოფიციალურად განაცხადა, რომ სამშვიდობო შეთანხმება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შედგა. ეს დაახლოებით 5 საათის წინ იყო და ის ულოცავს ხარებს და იმედი აქვს, რომ ეს გადაარჩენს ძალიან ბევრ სიცოცხლეს და მშვიდობა შენარჩუნებული იქნება კავკასიაში.